სრულიად განსხვავებული და გამორჩეული ადამიანები. მსახიობი თეონა ლიჟევა, ცნობილი ლილა ხმა. მაიკო, რას მიყრი ხოლმე აქეთ იგი ჩემ ქოშებსა? ჩავწერე ერთი ვიდეო და აიწებ ისე გამერთე და ისე მომეწონა ეს პროცესი. გრაფიკოს დიზაინერი მუსია ქებურია. 3 წლიდან ხატავ. არანაირი არაფერი არ შემიძლია, მგონი სხვა რა. ციფრული სამიტის ტაჩის დამფუძნებელი ბექა ქვარცხავა. აი Google-ის დირექტორს ვიცნობ და არის ჩაულებრივი აი ესეთი სიმბას მაიკითა რაღაცით დადის. დიზაინერი ეკა ბალანჩიოძე. ძალიან ბევრ შეკვეთას ვაკეთებდი. ის რომ რაღაც რაღაც ღმერთები არსებობენ, ეს ხელს უშლის განვითარებას. ასევე გთავაზობთ ინფორმაციას ქართული კინოს შესახებ. დავედით ბაზარზე და მივად იცნობენ უკვე ქართულ კინოს. ეს ხო საინტერესო თემებს გადაცემაში რადგან ზილია ოლგა ბაბუანთან ერთად კვირას სამის ნახევარზე იმეცე